iPlus-ში პროდუქციის შეძენა კრიპტოვალუტითაა შესაძლებელი. ეს სერვისი უკვე ძალაშია და მომხმარებელს შეძენა iPlus-GE-ზე, სახლიდან გაუსვლელადაც შეუძლია. ამასთან მომხმარებელს ბიტკოინი ნებისმიერ შენაძენზე ერიცხება ქეშბექის სახით, რომლის გამოყენებაშიც შეზღუდული არავინაა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქეშბექის გახარჯვა მაინცდამაინც iPlus-ის მაღაზიათა ქსელში არაა სავალდებულო. ვრცლად ნახოთ ათია კაკიაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი. iPlus-ი მომხმარებლებს საშუალებას აძლევს Apple-ის ბრენდის ტექნიკა, კონსოლები PlayStation 5 და აქსესუარები კრიპტოვალუტით შეიძინონ. ეს სერვისი უკვე ძალაშია და მომხმარებელს შეძენა iPlus-GE-ზე, სახლიდან გაუსვლელადაც შეუძლია. iPlus-მა უკვე გაუშვა აპლიკაცია iPlus-GE App Store-ში. შეუძლია მომხმარებელს გადმოწეროს, ძალიან მარტივი რეგისტრაცია გაიაროს და შემდგომ ნებისმიერ შენაძენზე გააკეთოს ინვესტიცია კრიპტოვალუტაში. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ მაგალითად ზოგიერთი კომპანია დაგროვის ბარათს აკეთებს, მაგალითად ვირტუალურ ქულებს თავაზობს მომხმარებელს, რომელსაც რეალურად ამაღაზიის გარდა ვერსად გამოიყენებთ, iPlus-ში ნებისმიერ შენაძენისას ბიტკოინები გერიცხებათ, თქვენ აკეთებთ ინვესტიციას, ან თუ ინვესტიცია არ გსურთ ამ დაგროვილ ბიტკოინებს, ისევ iPlus-ის საიტის მეშვეობით შეგიძლიათ შეძენთ Apple-ის აქსესუარები ან ტექნიკა. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ზოგადად ამ აქციას, გამდინარე იქიდან, რომ ბევრს ჰქონდა სურვილი ჩვენს პოტენციურ მომხმარებლებს და არსებულ მომხმარებლებს, რომ ბიტკოინებში გაიკეთებინათ ინვესტიცია და შეენახათ ბიტკოინები, რადგან სამომავლოდ როგორც ელვისის სტრაფით იზრდება და შეიძლება ერთდღესაც გამდიდრდნენ, მაგრამ მათ არ იცოდნენ გზები, არ როგორ შეეძლოთ თუ დაეგროვებინათ. ამიტომ როდესაც ჩვენ თან მოდიან ადამიანები, ჩვენს აპლიკაციაში გადიან მარტივ რეგისტრაციას და MyCoins-ის და iPlus-ის თანამშრომლობის შემდეგ, ანუ მომხმარებელს ზედმეტი არაფრის გაკეთება აღარ უწევს. როგორც iPlus-ში განაცხადეს, კომპანია ამ სფეროში MyCoins-თან თანამშრომლობს, რაც პროცესის სიმარტივეს გულისხმობს. უფრო ზუსტად, მომხმარებელს შეუძლია ვებგვერდს MyCoins-ის საფულე მიაბას. შეძენილ ნივთს კი სასურველ მისამართზე iPlus-ის კურიერების საშუალებით მიიღებს. ჩვენი მთავარი მიზანია არა მხოლოდ უბრალო მარტივი ყიდვა გაყიდვის ფუნქციონალი შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებლებს, არამედ შევთავაზოთ ის ყოველდღიური სერვისების შესაძლებლობები, რაც თქვათ ნებისმიერი ნაღდი ფული შეიძლება გამოიყენონ. სწორედ ამიტომაც iPlus-ი არის ჩვენი ერთ-ერთი კარგი პარტნიორი, ვინც თავის მომხმარებელს ამ ჩვენს ინოვაციურ იდეას და თვითონაც ინოვაციურ იდეას თავაზობს თავის მომხმარებელს, რაც მოისაზრებს კრიპტოვალუტით, ყიდვას, სხვადასხვა პროდუქტით და ამის წამახალისებლად, ასე ვთქვათ, მომხმარებელს ქეშბექსაც იღებს MyCoins ბალანსზე, შეზენილი თანხის გარკვეულ ნაწილს იღებს კრიპტოვალუტაში თავის MyCoins ბალანსზე. წლის მთავარი სიახლე კი ქეშბექია ბიტკოინების სახით. iPlus-ის მაღაზიებში ნებისმიერი შენაძენისას მომხმარებელს MyCoins-ის საფულეში ავტომატურად ერიცხება ბიტკოინები. კომპანიაში ამბობენ, რომ ამისათვის საჭიროა მხოლოდ iPlus-GE აპლიკაციის გადმოწერა, რა თქმა უნდა App Store-დან. ამასთან მომხმარებელს ბიტკოინი ნებისმიერ შენაძენზე ერიცხება, რომლის გამოყენებაშიც შეზღუდული არავინაა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქეშბექის გახარჯვა მაინცდამაინც iPlus-ის მაღაზიათა ქსელში არაა სავალდებულო. ამით მომხმარებელს კრიპტოვალუტის შენახვა დაგროვების შესაძლებლობაც ეძლევა. აღსანიშნავია, რომ მომხმარებელს ბიტკოინის დაგროვება iPlus-ში შენაძენის გაკეთებისას ნებისმიერ პირობებში შეუძლია, მათ შორის განმარტების შემთხვევაშიც. როგორ არის შესაძლებელი კრიპტოვალუტის ტექნიკის შეძენა? სტუმრები დეტალურად მოგვიყვებიან კახა სეფაშვილი, iPlus-ის დირექტორი და ლუკა ლომსაძე, MyCoins-ის პროექტების მენეჯერი გვერდებიან პირდაპირ ეთერში. თილამ შეთობის მადლობა მოგზანებისთვის. კახა, პირველ რიგში პოლს iPlus-ი გამოირჩევა ხოლმე განსაკუთრებული იდეებით, ამიტომ დავიწყოთ, რატომ გაჩნდა ამ შეთავაზების გაკეთების სურვილი თქვენ შემთხვევაში და მე MyCoins-ის ჩართულობაზეც ხადია მკითხავ ლუკას. მოკლედ თავიდან დაიწყო ყველაფერი იმით, რომ ანუ ვიცით, რომ უმრავლესობას თუ არა ყველას ფაქტობრივად თითქმის ჩვენი მომხმარებლების 90% სურდა ინვესტიციის გაკეთება ბიტკოინებში, თუმცა მოგეხსენებათ, აქამდე ეს იყო ბიუროკრატიასთან დაკავშირებული და სხვადასხვა ელექტრონული საფულების რეგისტრაცია უწოდათ, ქართული თუ უცხოური, და ბევრი იყო დაბნეული, არ იცოდა ეს როგორ გაეკეთებინათ. ამიტომ ჩვენ შევქმნით აპლიკაცია iPlus-GE, რომელიც სპეციალური სკრიპტით არის დაკავშირებული MyCoins-ის ელექტრონულ საფულესთან, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ პირადი ნომრის და მობილური ნომრის მეშვეობით თქვენ რეგისტრირდებით როგორც iPlus-ის ბაზაში, ისევე MyCoins-ის ელექტრონულ საფულეს. ანუ აპლიკაციას რო გადმოგცემთ და რეგისტრირდები, ავტომატურად MyCoins-ის ელექტრონულ საფულეშიც გადიხართ რეგისტრაციას და როგორც კი ჩვენთან ნებისმიერ
ძალიან შენაძენს, ანუ არ არის საუბარი მხოლოდ iPhone-ზე, PlayStation 5-ზე, არამედ დამცავ პირსაც კი თუ მოხვედით და ბრონის შეცვლა გადაწყვეტთ, ამაზეც თქვენ ბიტკოინები დაგერიცხებთ და იწყებთ ინვესტირებას. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის რაც იყო, აქამდე არსებული პრაქტიკა, რომ ორგანიზაციები გთავაზობდნენ რაღაც დაგროვებით ქულებს და ამ კონკრეტულ ორგანიზაციაზე ვიყავით მიჯაჭვული, ამ თავისუფლება არ ქონდა. ჩვენ როდესაც ურიცხავთ MyCoins-ის აკაუნტზე, iPlus-ის ურიცხავს ბიტკოინებს, მომხმარებელს თვითონ გადაწყვეტს გაგრძელოს ინვესტირება, დაელოდოს, იმიტომ რომ 5-ჯერ და 10-ჯერ აიწევს ამის ვალუტა ხომ ხშირ შემთხვევაში ღირებულება. ან თქვათ შეიძლება იგივე iPlus-GE-ზე შემოვიდეს და შეიძლება დამტენი iPhone-ი ან PlayStation-ის დისკი. ანუ არჩევანი მასზეა, სად დახარჯავს თუ არ დახარჯავს დარჩა. კი, განკარგვა მთლიანად მომხმარებლის მხარეს არის. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და მომხმარებელს აინტერესებს, არის ის, რომ განოდების შემთხვევაში ჩვენ ბიტკოინებს ურიცხავთ ქეშბექის სახით. ანუ აქაც არის ქეშბექი. ან ნებისმიერ შემთხვევაში მოთხოვნაზე მორგებული შეთავაზება, რომელიც გააკეთეთ, MyCoins-ის ჩართულობა, გასაგები, ანუ ბევრად გამარტივდა, ასე ვთქვათ, რეგისტრაციის ნაწილიც, ხო? როგორ გავხსნათ MyCoins-ის საფულე, ამ შემთხვევაში თქვენი ინტერესი, როდესაც ეს შეთავაზება მიიღეთ, რამ გააღვივა? ჩვენ ინტერესი პირველ რიგში იყო ის, რომ ოდითგანვე ჩვენ უკვე MyCoins-ი ვსაუბრობთ იმაზე, რომ გვინდა რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ ის სერვისები, რომელსაც ისინი გამოიყენებენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. გვინდა რომ ის რაღაც მითი, რომ კრიპტოვალუტების მარტო ყიდვა, გაყიდვა, ფასის გაზრდის დაუდება, დაკლების დაუდება და მე ყიდვა, ამოვიღოთ და მივცეთ მომხმარებელს იმის უფლება, რომ კრიპტოვალუტის მთლიანი პოტენციალი გამოიყენოს. სწორედ ამიტომაც iPlus-ი გამოდგა ჩვენი ერთ-ერთი საიმედო პარტნიორი, რომელიც ასეთ ქართული ბაზრისთვის საკმაოდ ინოვაციურ სიახლეს თავაზობს თავის მომხმარებელს. მომხმარებლები, ვინც მიიღებენ MyCoins-ზე დარიცხულ ქეშბექს ბიტკოინის სახით. ამის შემდეგ უკვე მათ თავისით შეუძლიათ განკარგონ საით წავიდეს ეს თანხა. მათ შეუძლიათ ან უბრალოდ გააქეშონ, გამოიტანონ თანხა თავის ანგარიშზე, ან გადაცვალონ სხვა კრიპტოვალუტაში, ან უბრალოდ ისევ გააგრძელონ შოპინგი iPlus-ზე და ისევ დარიცხულ ქეშბექით ისევ რაიმე ახალი ნივთი შეიძინონ. ეს სრულიად მათზე იქნება ეს ყველაფერი. ხო, კრიპტოვალუტები პოპულარობას, ნუ ჩვენთანაც დღითი დღე იკრებს, მაგრამ ახსენე რომ აი როგორ უნდა გამოვიყენოთ ბოლომდე, მაგის ახმა ჯერჯერობით არ არის. კიდე რა საშუალებებია, ასე თქვა კრიპტოვალუტების, აი მოკლედ რომ ვთქვათ, რომლის გამოყენებაც დღეს ჩვენ ან არ ვიცით, ან ვერ ვახერხებთ. ერთ-ერთი ნათელი მაგალითი არის ზუსტად რომ შოპინგი კრიპტოვალუტების მეშვეობით, რადგან კრიპტოვალუტები არ არის მხოლოდ ის რაღაც ჩაკეტილი სივრცე, რითაც როგორც წინაზე ვახსენე, მხოლოდ საინვესტიციო პლატფორმა არის ის დიდი ახალი ფინანსური შესაძლებლობები, რაც მთლიან მსოფლიოს ეძლევა. ამიტომ დავიწყეთ ასეთი ნაბიჯი დრო შოპინგში ჩავაინტეგრირეთ კრიპტოვალუტები და მომავალში 2022 წლისთვის უფრო გეგმავთ უფრო ბევრ და დიდ პროექტებს, რაც უსაზღვრო შესაძლებლობებს გვაჩვენებს კრიპტოვალუტების, ამიტომ მალე დაბრუნდებით ახალი სიახლეებში. ვენი, გელოდებით, კახა, ახალი წელი მოდის, რო არ კითხო, პროდუქციის, ასე ვთქვათ, ასორტიმენტი საკმაოდ დიდია. თქვენ შემთხვევაში რა შეთავაზებები იქნება მომხმარებლებისთვის? ხო, შეიძლება ექსკლუზივით მოვედით შენთან, ანუ მხოლოდ 3 დღეში ჩვენი 3 დღის შემდგომ 18-ში Facebook-ის მომხმარებელი გაიგებს ამის შესახებ. 20-დან ჩვენ და MyCoins-ი ერთად ვიწყებთ გრანდიოზულ აქციას 31 დეკემბრის ჩათვლით. მაგალითად, ახლა iPlus-ზე გვაქვს სხვა აქციები იგივე ჩვენს პარტნიორ ბანკებთან, როცა ყიდულობთ iPhone-ს, საჩუქრად იღებთ რაღაც ნივთებს, რაც გჭირდებათ. MyCoins-თან გადაწყვეტთ ესეთი რაღაც, რომ როდესაც iPhone-ს იყიდით, უკან დაგიბრუნდებათ გაუთხმაგებული ქეშბექი, მინიმუმ გაუთხმაგებული ქეშბექი ბიტკოინების სახით. ანუ ეს ნიშნავს გაუთხმაგებული ქეშბექი ბიტკოინების სახით. უფრო დეტალებს სამ დღეს შეიტყობთ, მაგრამ ეს გავრცელდება ყველა შენაძენზე, როგორც iPhone-ზე, ასევე კონსოლებზე და ასევე iPhone-ის აქსესუარებზე. კი, კიდე რა, მოდით ონლაინ ვაჭრობაზეც მინდა რომ ვკითხოთ, იმიტომ რომ ქონდა თქვენს კომპანიას ეს სერვისი, მაგრამ ნუ პანდემიიდან გამომდინარე ალბათ უფრო დაიხვეწა. პანდემიამ რომ შეგიწყოთ ხელი ხო როგორ გითხრათ, მაგრამ რეალურად დააჩქარა თუ არა პროცესები და როგორი ქონდა, როგორი იყო გავლენა? ჩვენ პანდემიამდე ქონდა დაგეგმილი ჩვენი საიტის მოდიფიცირება და აპლიკაციის გაშვება, iPlus-GE-ის გაშვება. პანდემიის თუ შეიძლება პლუსად ჩაითვალო იყო ის, რომ მომხმარებელი ფიზიკურად ეშინოდა მაღაზიაში მოსვლა და უკვე სიახლეების სწავლა აღარ ერიდებოდა. საიტი დავხვეწეთ, ნახევარ საათში 40 წუთში უკვე ადგილზე მიგვაქვს შეძენილი iPhone-ი. სხვაშორის ჩვენს აპლიკაციაშიც გაშვებულია სხვადასხვა შეთავაზებები, ანუ არა მხოლოდ ბიტკოინი გროვდება, არამედ ჩვენ აპლიკაციაში არის სხვადასხვა ფაზაკლებები, საჩუქრები, შეთავაზებები, რომლის გამოყენება შეიძლება პირდაპირ ონლაინ. საიტზე გვაქვს გარდა MyCoins-ისა 5 წყაროს გადახდა,
შეგვიძლია ადგილზე მომენტარული განოდებაც გააკეთოთ და რა თქმა უნდა ფასდაკლებს და მოკლა საჩუქრები. აი საკურიერო მომსახურების ნაწილიც დახვეწილია თქვენ. საკურიერო მომსახურების ნაწილი ჩვენ ესე მოვარგეთ რომ ანუ ჩვენი კურიერები ავიყვანეთ ინსორში, მივეცით მათ მოპედები, მანქანები რომ თქვა გარეუბნების სივრცეც დაფარული გქონდეს, იგივე წყნეთიც, იგივე თბილისის ცენტრალური უბნებიც რომ გვინდა მაქსიმუმ თბილისის 6 საათიან საცობების პირობებში 40 წუთში 1 საათში iPhone-ი ადგილზე ქონდეს და ის მითი დავამსხვრიოთ რომ აი რაღაც X კომპანიაში iPhone-ს რო იყიდით, ორი დღე უნდა ელოდოთ, როცა თბილისში მოგიყვა. ხო, არა მარტო iPhone-ს მიწოდების ნაწილში საკმაოდ დიდი პრობლემები იყო, ეხაც არის. საქართველოში 2021 წელი, ნუ შეჯამების კენაც რო წავიდეთ, როგორი იყო? იყო გამოწვევები ცხადია, მაგრამ გაყიდების კუთხით იყო თორე უკეთესი ვიდრე 2020. 2021 წელი ჩვენ ანგარიშგებასაც ნახავენ და გაყიდების კუთხით იყო უკეთესი. ნუ ხარჯი გაგვეზარდა შეიძლება და ვთქვათ მოგებარ გაგვზდია, მაგრამ გაყიდების კუთხით ნამდვილად გაიზარდა. ადამიანები, რომლებიც დაჯდნენ სახლში, უფრო დააფასეს იგივე სათამაშო კონსოლები. მაგალითად, დღის მდგომარეობითაც კი iPlus-ი არის ერთადერთი კომპანია საქართველოში, რომელსაც აქვს ადგილზე სტოკში PlayStation 5 და ეს მსოფლიოში ჩვენს ევროპელ პარტნიორსაც უკვირთ. ასე უფრო დააფასეს მაგათ iPad-ის გაყიდება გაიზარდა, გამოდიან იქიდან რომ ბავშვები სკოლაში სწავლობენ ონლაინ და ჩვენც მათთან ერთად ცდილობთ მოვარგოთ იგივე საჩუქრები და ფასდაკლებები საახალწლოდ რომ უფრო მეტი iPad-ი გავყიდოთ და უფრო მეტი მომხმარებელს დავტოვოთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა სტუმრობისთვის. ველოდებით iPlus-ისგან სიახლეებს, MyCoins-ისგან ველოდებით სიახლეებს 2022 წელს, როგორც ლუკამ დაანონსა, კახაზეფაშვილი და ლუკა ლომსაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. წარმატებები.